უძრავი ქონების ფასების ბუშტის ალბათობა ძალიან ცირია. ეხლა კიდე ტენდენციები პირიქით შეიცვალა და შესაბამისად თუ არ აქვს უძრავი ქონების ფასების ბუშტი, მისი გასკვლევა და ფასის მნიშვნელოვანი დავარდაც არ არის მოსალოდნელი. ჩვენი ანალიტიკური საქმიანობის ფონზე მსგავსი ალბათობა ძალიან ცირია. ქირის ზრდა არ გადაცემულა პროპორციულად უძრავი ქონების ფასების დაზე. როგორც წესი, როდესაც ქირა იზრდება, იცვლება კაპიტალიზაციის ინდექსიც, რომელიც უძრავი ქონების მიმზიდველობას განსაზღვრავს. თუმცა ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, ბაზარმა აღიქვა, რომ ეს ქირის ზრდა არ ატარებდა გრძელვადიან სახეს, უფრო მოკლევადიანი შინაარსის იყო. შესაბამისად, ისეთი გრძელვადიანი გადაწყვეტილებები, როგორიცაა უძრავ ქონებაში ამ მიზნით ინვესტირება, არ მიიღო. ზოგადად ქართულ ბაზარზე უძრავი ქონება ერთ-ერთ საინვესტიციო, მნიშვნელოვან საინვესტიციო აქტივს წარმოადგენს. შესაბამისად, მასზე მოთხოვნა, ძლიერი მოთხოვნა, მდგრადი მოთხოვნა ნარჩუნდება ქირის დინამიკის მიუხედავად. ამ მიმდინარე პერიოდში ხომ საერთოდ მცირე გადაცემა ჰქონდა და რადგან არ ჰქონდა გადაცემა ზრდას, ველით რომ ქირის შესაძლებელი მცირებასაც არსებითი გადაცემა უძრავი ქონების ფასებზე არ იქნება.